აღივსეთ სულით, ანუ საღვთომადლით. აღივსეთ სულით. აი, ადამიანში უამრავი არა ჯანსაღი აზრი, გულის სიტყვა და გულის თქმა, რატო? იმიტომ რომ ადამიანი ჭურჭელივით არის. გესმით და აი ჭურჭელს თუ წყლით გააავსებ, მასში არაფერი აღარ ჩაეტევა სხვა. მაგრამ თუ ცარიელია, მასში რასაც გინდა იმას ჩაასხავ. თუ ჩვენ აღივსებით საღვთომადლით და ენერგიით, ვერანერი უწმინდურობა ჩვენში ვერ გაჩერდება. ამიტომ ცოდვასთან და ვნებებთან ბრძოლა უნდა ხდებოდეს არა პირდაპირ ცოდვას და ვნებას ებრძვის ადამიანი და ვერ ამარცხებს. როგორ დაამარცხებ, როდესაც შინაგანა ცარიელი ხარ ღმერთისგან. ერთ ვნებას შეებრძოლები, მეორე შემოვა, მეორე შეებრძოლები, მესამე შემოვა. თუ ყველას ერთდროულად შეებრძოლები და განდევნი, სიამაყე და ამპარტავნება შემოვა, რომ შენ ხარ ერთადერთი და განუმეორებელი და ყველაზე წმინდა. სანამ ღვთის მადლით არ აივსება შენი შინაგანის სამყარო, ვერც ერთი ნებისგან ვერ განთავისუფლდება. ამიტომ ჩვენი მიზანი არის არა ვნებებისაგან გათავისუფლება, ცოდვისაგან გათავისუფლება, ცოდვის განდევნა ჩვენგან, არამედ ჩვენი მიზანი ღმერთია და თუ ღმერთისკენ მიისწრაფი და ღმერთით აივსები, მაშინ ის ავტომატურად განიდევნება. ამიტომ წერია აღივსე სულით.